გამოშვების მიწრულსკი კულტურის სიახლეები არდგენი წელს 19 ტარდება ფესტივალში მონაწილეობა საქართველოს ყველა რეგიონის ყველა რაიონიდან ჩამოსული ფოლკლორული ანსამბლები იღებენ. წლევანდელი წელი უცხოელი მონაწილეების სიმრავლითაც გამოირჩევა. გუშინ საღამოს მაყურებლის წინაშე აჭარის სამცხე ჯავახეთისა და ქვემო ქართლის წარმომადგენლები ზარცხნენ. ფესტივალის სტუმრებს გუშინ საშუალება ჰქონდათ გაცნობოდნენ სამცხე ჯავახეთის აჭარისა და ქვემო ქართლის ფოლკლორსა და წეშოულებებს. მაყურებლის განსაკუთრებული ოვაცია აჭარის უხუცესთა ანსამბლის გამოსვლას მოჰყვა, რომლის ყველაზე ასაკოვანი წევრი 92 წლისაა. დემო აჭარიდან ქალაქ ბატუმის ვახევის რაიონიდან, რომელიც ჩამოყალიბდა დიდი ხანია ცეკოვდა ჩვენი უხუცესების გაგზავნებამ ტრადიცია ჩვენ ვერსახულებით და ყველა ადგილზე დავდივართ. დევანდელი წელი უცხოელი მონაწილეების სიმრავლითაა გამორჩეული. ისინი თავისი ქვეყნის კულტურას ქართულ მაყურებელს ფესტივალის ფარგლებში გამართულ საღამოებზე გააცნობენ. გუშინ მაყურებლის წინაშე საფრანგეთის წარმომადგენელი წარსდგა. რაც შეეხება დევანდელ ფესტივალს, უკვე ესში შევიდა არდგენი, ხედავთ რა ხდება დუღს უკვე როგორც მაყურებელი ისე სცენა და განსხვავებული არდგენია, რადგან 9-10 ქვეყანაა ჩამოსული დევანდელ წელს. ამდენი უცხოელი მონაწილე არასოდეს ყოფილა ჩვენს ფესტივალზე და რაც მთავარია აღმოცენდა ისეთი ანსამბლები რომლებიც არასოდეს ყოფილა ჩვენს ფესტივალზე. ჩვენ ისრაელიდან ქართული კულტურის გასაცნობად ჩამოვიდით. ძალიან მოგვეწონა თქვენი ფოლკლორი. დღევანდელი საღამოც არაჩვეულებრივია და დიდ სიამოვნებას ვიღებთ. ფესტივალის ქართულ და უცხოელ სტუმრებს დღის განმავლობაში ხალხური რეწვისა და გამოყენებითი ხელოვნების ნიმუშების დათვალიერება შეძენის საშუალება ჰქონდათ. საღამო ჯგუფ აუტსაიდერის კონცერტი დასრულდა.